ერთობლივა გამართება 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში. პირველი ვებრძოლი. წითელი ჩოხით, ქალაქ თბილისიდან, საბა მაჭარაშვილი. ასაკი 19 წლის. წონა 70 კგ. სიმაღლე 180 სანტიმეტრი, სტილი კიკბოქსინგი. რეკორდი 8 ბრძოლიდან 7 მოგება 1 წაგება. საქართველოს ჩემპიონი კაეთში, კავკასიის, ევროპის კლუბი ვებრძოლი. ეს სახეობა რა თქმა უნდა, ვიდეო უფრო დაიხვეწება სამომავლოდ და იმედია. ნამდვილად საინტერესო იქნება და ღირსეულ ადგილს დაიკავებს. ყოველ შემთხვევაში საქართველოში და შემდგომ გამოჩნდება უკვე რამდენად კონკურენტული იქნება. ზოგადად ბადრი ბოსფერაშვილი. ასაკი 25 წლის. ქონა 70 კილოგრამი. სიმაღლე 182 სანტიმეტრი. სტილი MMA. რეკორდი 1 ბრძოლა 1 მოგება. კლუბი მემეტე. ო, აღნიშნოთ ისიც რომ კუტხეში ყავს მას ძალიან მაგარი მწვნელი ედო გოგიას აკეთებს. კი, უმაღლესი თანხმები. უაგრესად გამოსტილი სპეციალისტი, ძალიან დიდი მწოდნელი დავისაქმის და ეს ასე მისი ერთ-ერთი მოსწავლე, პირველი მოსწავლე გერდო. ორგანიზატორი ამ ღონისძიების, კლუბის ხელმძღვანელი, ნამდვილად ვიტყოდი რომ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე თუ არა საუკეთესო და კვალიფიციური პედაგოგი. კი ბატონო. ლეონ ოდიაშვილი უხსნის წესებს მებრძოლებს სულ მალე აიღებს სტარტს ეს ორთა ბრძოლა. ბატონო, აბა უყუროთ და მოკომაგოთ ჩვენს მებრძოლებს. სიმაღლეში ოდნა უპირატესობა აქვს ბადრის, ამ შემთხვევაში 82 სანტიმეტრია ბადრი და 80 საბა მაჭარაშვილი. ნახოთ, ცაცია დგომში ესე აღნიშნოთ ბადრი ამ შემთხვევაში. ბატონო, ნახოთ, ჩაოლებრივად აქ თავიდანვე კარგი გაცვლა იყო, კარგი გაცვლა იყო თავიდანვე. შესთავაზეს ბადრი. მარცხი ტექნიკა. კარგი მარჯვენა პირდაპირი. აი კონტრ შეტევა იყო მშვენიერი. ბატონო, გაგეთანხმებით, კონტრ შეტევა. ხო, აქ მოგეხსენება, კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, რომ ქვემოთ აღარ გრძელდება ბრძოლა, როგორც MMA-ია მაგალითად. რა თქმა უნდა და იგივე საბრძოლო სამბოლში თუნდაც. ხო, თუნდაც სამბოლში, კი ბატონო. სადაც ასევე წარმატებულები ვართ. კარგი გდება იყო ბატრის მხრიდან. ნახოთ აბა. აი ძა გადავიდა შეტევაზე ბატრი, მაგრამ კარგი კონტრშეტევა იყო საბაზგანაც. ასევე დაახვედრა. დაახვედრა შეტევები, კი. ასე ცდილობს. ბატრი უკვე გდებითი მიმართულებით რადგანაც აი ლამაზი იყო, ძალიან ლამაზი გდება იყო. ბრავო ბადრი ამ შემთხვევაში. ცია ძინაბძოლები ძალიან მალე დასულდა, ხომ საჯებამდე ათმისულა. ამბავი და ამ შემთხვევაში ნახოთ აბა რა იქნება, ხო? ჯერჯერობით თანაბარი ბძოლა აშკარაა. როგორ ეყოფა თორივეს? კი, ასე თქვა გამძლეობაც. და ნახოთ. როგორ დამთავრდება ეს შერკინება? ბადრი კიდევ ერთი გდება. შესრულა, ანუ უფრო ძირითადად ბადრი ანუ კონტრშეტევით გდებით მიმართულებას იღებს. აჰა. საბა საკმაოდ აგრესიულად. კარგი პირდაპირი იყო. კი, კი, ნამდვილად. და ცოტა მეტი ყურადღება მართებს ახლა ბადრის, იმიტომ რომ გავიდა ორი დარტყა ძალიან სახიბათო და. ბადრი ცდილობს ისევე. ყველა ის მცდელობა რაც გადაუგდო მარჯვენა ხელიდან საბა მაი დავაგვერდეთ, გავიდა, მისას მიაღწია ამ დარტყამ და ცოტა მეტი ყურადღება არ აწყინა ბატონს ამ შემთხვევაში, დაცვით ასპექტში გულისხმობ, რა თქმა უნდა. მეტი ყურადღება, მეტი კონცენტრაცია და ცოტა მეტი ფიქრი დაცვაზე. შეტევები ორივეს კარგი აქვს, კი. კიდევ ერთი გდება ბადრის ვიდან.
ძალიან ბევრი მსწავლობა იყო ამ კიდევ. აი კიდევ ერთი დავაკვირდე და კნოფო რაგბის შეჯახებას გავდა, მაგრამ მოვიდა, მაგრამ ნუ ფაქტი არის რომ გამოიყვან. ბოჭო უფრო იყო. სარაგბო ენაზე. აბა ნახოთ ბადრი შეტევები ისევ. Ну, карги იყო საბა მაჭარაშვილიც. აგ რა ხდება? ლეონოტიაშვილმა გააჩერა. ორთა ბძოლა. და რა ხდება? დათვლა თუ? არა, დრო გავიდა. აა, რაუნდი დასრულდა, გებად გონგის მაძიღო. არის რომ ნოკდაუნში აღმოჩნდა საბა. საბოლოო ჯამში დავითოდო კარგი რაუნდი. კარგი რაუნდი. სანახაობრივი რაუნდი ორივე მემძოლის მხრიდან იყო ესეთი ლამაზი და ეფექტური ეპიზოდები. ნახოთ უკვე რას მოგვიდას მეორე რაუნდი. ამ შემთხვევაში საბა მაჭარაშვილი ბადრი ფოცხვერაშვილის წინააღმდეგ თბილისელი საბა ცხეთიდან გახლავთ ბადრი და კიდევ ერთხელ გეტყვით საბა არის კლუბი მებრძოლის წარმომადგენელი, ხოლო ბადრი ფოცხვერაშვილი წარმოადგენს კლუბ მემეტეს. სულმალე აიღებს სტარტს მეორე რაუნდი. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ორივეს მხრიდან რომ შევხედოთ ამ ორთაბრძოლას კუთხეში მითითებები რაუნდებს შორის. თუ რა მითითებებს მიიღებენ ამა თუ იმ წვრთნელისგან მებრძოლები? რა თქმა უნდა, პირველი შეტაკება, ანუ პირველი რაუნდი, როდესაც არის გაცნობიტი არის ერთმანეთის მიმართ. კი, დაზვერვითი ასე ვთქვა. ხო, ასე ვთქვა, ერთმანეთს ეცნობიან. თუ რა თქმა უნდა, პირველსავე რაუნდში არ დასრულდა შეტინება. და შესაბამისად, ეხლა შევხედავთ როგორ გააგრძელებენ მებრძოლები თავის ძოლა. არ გადაიწყო ბადრი მაგ, თავადაც დაეცა, მაგრამ ეს იყო ფეხის მოცურება უბრალოდ, ვიდრე დარტყმიდა გამომდინარე. კიდევ ერთი გდება. ულამაზესი გდება იყო კიდევ ერთი ბადრის მხრიდან. ცოტა აქტიური გახდა ბადრი ახლა დარტყმეთ იმართულებაში. იგი როგორც ჩანს ედოს მითითებები იყო რომ მეტი პრესინგი სავარაუდოდ. კი, კი, კი და შევხედოთ. მეტი ზეწოლა მეტოქის მიმართ და ისო გდება? კი, დაახეთქა უკან. საინტერესოა დავით რომ ის რა სანახაობრივი ორთაბრძოლა ორივეს მადლობა რა თქმა უნდა ამისთვის ნებისმიერ შემთხვევაში როგორც არ უნდა დასრულდეს მაგრამ აი რომ დავაგვირდეთ ჯებით მუშაობა არ არის ბევრი სხვათა შორის და აქ ბადრის შეტევები მეგონი უკვე საჯი უთლის და შევხედავთ გააგრძელებს თუ არა პირველი რაუნდის ბოლოსაც ნოკდაუნში იყო გავიხსენოთ ხო აშკარად ან აბორძიგდა იქნება ალბათ ბრძოლა დასრულდება იმიტომ რომ აი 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 კიდევ ერთი მომენტი ხო აქ არ შეიძლება ბუნებრივი წყლის ამორტყმა ეს დარტყმა და თავი შეიკავა კი ამის გამო იანმა უკვე დაგარკა თავის ტიტული ალჯი მესტერლინგის წინააღმდეგ მე მგონი ჯობია რომ ბრძოლა გაჩერდა არა არ გადაც არ მიიღო გადაწყვეტილება აბა ნახოთ ნახოთ საბას რა თქმა უნდა მეტი აქტიურობა მართებს მაგრამ აი, ფეხი მოუწურდა აქ საბა მაჭარაშვილს. აქაც ისე ეთყობა დარტყმების კვალი, ხო? ეს მოცურება უბრალოდ მოცურება არ იყო ამ შემთხვევაში. ო, ყოველ შემთხვევაში კარგი ბიჭია ნამდვილად წარმატებული. კი, ეს ის არის ნამდვილად ეს დასაფასებელი. და იბრძვის. ორივე მებრძოლი იმსახურებს ამ აპლოდისმენტებს. სულ მალე განახლდება მეორე რაუნდის საეს ნაწილი. პირველი სიმს გავსად აქაც სანახაობრივი და ესეთი კარგი ბრძოლა, მაგრამ ბადრი უფრო აქტიურია ვიდრე პირველში იყო. მეგონი აბა კიდევ ერთი გდება? ხელი, ხელი. აი. ხო, ძალიან კარგი შეტევები აქაც ბადრის მხრიდან. მე მგონი ჯობია რომ გაჩერდეს ბრძოლა, ორთა ბრძოლა. აკე გამათება საბავს არის. ნუ ჯობია რომ მიკროტრავმებისგან თავი ავირიდოთ, სამომავლოდ უკეთესად გააგრძელოს მოემზადოს. ნამდვილად კარგი ბიჭია და წარმატებით გუსულა. ბადრი ფოცხვერაშვილი ამ ბრძოლის გამარჯვებული მეორე რაუნდში შეაჩერა ლევონოტიაშვილმა. კი, ნამდვილად ჯობდა, იმიტომ რომ მიუხედავად საბას წინააღმდეგობისა, ჯობია ნაკლებად დაიტრავმოს და ნამდვილად არ მოწერეთ კი ბატონო და დამალე რა თქმა უნდა მაჭერაშვილს